ზადოთ კიტრის წნილი. ამისათვის დაგჭირდება პატარა კიტრები, ასევე კამა, ნიახური, ნიორი, წიწაკა, ძმარი, მარილი. Და ასევე დაფნის ფოთოლი. ჩავაწყობთ ფენა-ფენა კიტრებს ლამაზად. Შემდეგ 1 ლიტრა ბანკას ჭირდება 2 თავი ნიორი. ნიურებს გავჭრით შუაზე. ჩავდებთ კამას. ნიახურს. Და კიტრს დავალაგებ თავზე. ისევ გავიმეორებთ კამას და ნიახურს. ჩავაწყობთ. ასევე ჭირდება 1 ცალი დაფნის ფოთოლი 1 ლიტრზე. 1 ცალი მწარე წიწაკა გავჭრით და უსაუთ ბანკაში. ეხლა დავაცხავთ ადუღებულ წყალს. დავფარავთ ბოლომდე. დავაყოვნებთ 10 წუთი. გადმოვასხავთ ადუღებულ წყალს. ამდა დავაყოვნოთ და შემდეგ გადმოვასხათ. ჭირდება 2 კოზი მარილი. პატარა კოზი ხედავთ. ჭირდება 1 კოზი შაქარი და ჭირდება 1 კოზი ძმარი. თეთრი ღვინის ძმარი 70%-იანი თუ იქნება, კარგია. შემდეგ ამ ყველაფერს წამოვადუღებთ და ისევ დავასხავთ კიტრის წნილს. შემდეგ ვუშვები 1 ცალ ასპირინს, ანუ 1 ლიტრას ჭირდება 1 ცალი ასპირინი. შეგიძლიათ თუ ასპირინს არ უზად, შეგიძლიათ ლიმონშავა გამოიყენოთ. დავაფარებთ სახურავს და დავხუბავთ. კიტრის მწნილიც მზად არის.